Tararam. Hello. Mama, I am like Ida. Seir nopt. Gulaopt, sakmianopt. Cer mi udivart unda tsaviqanot Milena skolashi da qvela vatsilebt. Bakhshi, baushebs Halloween-i aqt. Tu chans rame. Kerzo baghia da baushebs Halloween-i aqt. Da kargia mindia. Da mi kargia mindia. Mamikot chventan ertat moseirnobs da mere sakmeze miudivart. Cer ketinos sanakhavat da mere kide. Sva ekintanats. Ase rom tsavedit. Rogorc kinda de? Rogorc kinda da, ra vits. Gagatsilebt da khelsats dagiknem. Ho, kai, kai, iqos gzeli. Shegizlia? Tsabrzande khalbatono gaushvi, titon tsava da akedan daukniot mere kheli. Chemi kotsna agar ginda? Ki. Charmatebebi dede shokro, midi aba. Da ujere mastolebels. Mi dagiknevt khels. Ai modi akedan davelodot ekha nakhe. Modi akami. Ai khlai da itvale ert meore mesame panjridan dagiknevs khels. A, gamova. Ha. Nu mai scol mai. Mirbis, te dau gher mirbis. Hai ca vis clasele vi arian. Ce vida? E ca da velodot. E ca ti dan tavi, trebuie sa intru pe sim. Ma la gerori lu aradi. E ca mama n-am deșe nici mi-i pos. O mi videt, ce pirueli azi. Mai să gămoa, să te dau cum ești. Ai acum de ce? Ai când dai înapoi, tu mă dai. Elo de bicami. Ai. Rato, a crato chat. Rato ara khudi. Ah, cari da khuruli e ce. Orto ci gai ixneba. Mhm. Bai, ehla gamochteba. Salmatebebi. Gaitsa, so, agara interesus. Im dges ro mitkhra. Ise viglebio gzashio, sanam miudivaro da titkos ar minda skolashi tsaslo, mara mere ik ise male gadis dro da iseti sainteresovao ro. Qola feri mavitqleba igreo. Chven principshi kvevit raze miudivar. Aba sad. Chven pirdapir ese unda gadavidet kho, chven kho savatqoposh miudivar. Mere, rogor meta khis. Mere kvevit raze miudivar. Kamishnoba. Ala, gestul ăla. A, atunci am dat gata. Ide gamovida. A, შეიძლება ეგრეც, ხო, დუმბაძეზე გადაჭრა. კი, კი, მართალი ხარ, დუმბაძეზე შეიძლება გადაჭრა. ეხა წავალ. ირაკლის ექიმთან ხელი ისევ სტკივა, ჯერ არ გაუარა და სავარაუდოდ ტრავმატოლოგი დაგჭირდება ისევ. Რაღაცნაირად აწვება, სტკივა, ვერ მოძრაობს ბოლომდე ეს ხელი და მოკლედ დაქვტანჯა. ნახოთ, აბა რას გვეტყვის ექიმი. იქნება და ტრავმატოლოგის გარდა კიდე სხვაც დაგჭირდეს, არ ვიცი. ხო? შენ სეირნო. დაგეცა თუზი თავზე. მამიკოსთან და დედიკოსთან ერთად მარტო სეირნო. მილენა. კარგია, მინდიოს სეირნო. მილენა გაგზავნა და თვითონ ბაირამობს. ნახერა, რა სახე აქ შეხედი. აბა რა, ეხლა კაი იყო, როდესაც სამი ვამე მარტო ისინა. მეთე მეთე. მილენა. მილენა ძალიან ჩარყა მე მგონი აქ ლამკაში. ხო, მილენა ეძინა დედიკოსთან ერთად და შოჭყალი. Salke ეძინა მარტო ოთახში რადგან ახველებდა და არავის არ მუშვებდით ახლოს იქიდან მაშინ. ხო, აი. მამა, ის და დაიძინა
ჩემო მეგობრებო, ვიყავით ქეთინოსთან მოკლედ და ისე ცუდად არის ჯერჯერობით, რთულად არის, სიცხე აქვს, ვერ იგებენ საიდან მოსდით ეს სიცხე. ფილტვებში წყალი უდგას, რა არის ამის მიზეზი არ იციან. ანტიბიოტიკებს აძლევენ ისეც, რომ იმაზე ძლიერი ანტიბიოტიკი უკვე აღარ არსებობს. მოკლედ მკურნალობენ, უკვე მეორე კვირა წავიდა იქიდან რაც წევს, მაგრამ ჯერჯერობით შედეგი ფაქტიურად არაფერი არ არის. არ ვიცით, უკვე სერიოზულად ნერვიულობთ. ეხლა სისხლი გაგზავნეს დათესვაზე, მანდ ხო არ არის რამე ისეთი პრობლემა, რაც დაუშვათ გამოგრჩაო. მოკლედ ჩვენ თვითონაც არ ვიცით არაფერი, ექიმების იმედზე ვართ, მაგრამ ფაქტია, რომ ჯერ ვერაფერს ვერ შვებიან და ბოლოს და ბოლოს რა არის მიზეზი და რისგან რა და როგორ დაემართა, აზე არავარ საერთოდ. მოკლედ ირაკლი ნერვიულობს, იმასაც ამ ბოლო დროს ძალიან შეაწუხა წნევებმა. გუშინ ლამის 160 ჰქონდა, დღეს დილით 150. მოკლედ და შეეშინდა იმასაც ეს ხელის პრობლემა, რო აქ და ზემოთ რო ვერ სწევს ამ ხელს, რო დაეცა იმის შემდეგ. მაგან ხო არ დამიმძიმაო ესო გულისარეო და მაგისგან ხო არ მოდის ეგ პრობლემაო, მაგრამ ზოგადად როგორც ასეთი გულის პრობლემა არ არის. დღეს კარდიოლოგთანაც იყო და სავარაუდოდ ხელს სჭირდება რეაბილიტაცია, მასაჟები, რაღაცა ისეთი მოძრაობები, რამაც ხელი ბოლომდე უნდა აწიოს და ანუ ჩვეულებრივად უნდა ამოძრაოს. ასეთი ამბები. რავი, რა გითხრათ, სისხლის დაცესვის პასუხი იქნება სადღაც ერთ კვირაში და ველოდებით პასუხს. ეხლა ჯერჯერობით ისევ საავადმყოფოშია, ფეხებში ძალა არ აქვს. ეს ჟანგბადი უკეთია და ის სრულიად გამოფიტული ადამიანი. ნუ მოკლედ ის ერთი რთული იყო შესახედაც ეს ყველაფერი, რომ ძლივს გულმა გამიძლო, რომ ასეც უყურებდი ქეთინოს საერთოდაც. სრულიად ჯანმრთელი და ჯანსაღი ადამიანი და ესე უცებ რაღაცა რო დაემართება. ნამდვილად ვინერვიულე ძალიან. ჩემო კარგებო, მოკლედ მოდით ამით დავამთავრებ. კიდე ბევრი ვიარეთ ვაგზალზეც, ვიყავით, რაღაცები ვიყიდეთ, მაგრამ იქ იმდენი ხალხი იყო, გადაღება შეუძლებელი იქნებოდა. და მოდით დღეს ახლა ამით გემშვიდობებით და ვეცდები კიდე საღამოს რომ ჩავერთო და გეჭორავთ. მიყვარხართ ძალიან, ლაიქები და კომენტარები დაებით.